მოგესალმებით. მე ბაია ვარ ოპჩიდან და როდესაც ჩემ თავს ვაცნობ ხოლმე ადამიანებს სამწუხაროდ ოპჩის სხვადასხვა ინტერპრეტაციას ვაწყდებით. ამბობენ რომ მე ამ სოფელს ქვია ოპჩა, ან ქვია ოჩბა, მაგრამ რამდენიმე გამეორების შემდეგ აუცილებლად იმახსოვრებენ ხოლმე. ეს არის პატარა სოფელი იმერეთის რეგიონში და მე მახსოვს როდესაც ჟურნალისტები გვეძებდნენ სამწუხაროდ ჩვენ ნუმერაცია სახლების არ გვაქვს. მოხუც ბაბუას კითხეს ქუჩაში, ბაია აბულაძეს ვეძებ და ხომ ვერ მიგვასწავლითო. სამწუხაროდ ამ ბაბუამ ჩემს სასახება ბევრი არ იცოდა და უფრო რომ დაეკონკრეტებინათ ჟურნალისტებს კითხეს, აი მეღვინე გოგონა რომ ცხოვრობს თქვენთანო სოფელში, მასთან გვინდა მისვლაო და ბაბუამ თქვა რომ 80 წლის კაცი ვარ და ქალი დაღვინო ერთად ჯერ არ გამიგიაო. ჟურნალისტებმა საბინეოდ გვიპოვეს, თუმცა მე მინდა ვისაუბრო იმის შესახებ, რომ დღეს ოპჩაში მხოლოდ მოხუცი ბაბუა თუ მიგასწავლით სოფლის გზას, იმიტომ რომ სოფელი თითქმის დაცლილია და ამ დროს უამრავი ოპჩელი თბილისსა თუ სხვა ადგილებში წასულია. მე როგორც უკვე გაგაცანით შემითავი ვარ ბაია, ახლა ვსწავლობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საჯარო ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამაზე. თუმცა როცა პროფესიას ვირჩევდი, წარმოდგენაც კი არ მქონდა სოციალური თუ პოლიტიკური მეცნიერება რა შეიძლება ყოფილიყო. მაგრამ როდესაც ყოველდღიურად გესმის სწავლობ რუსოს, ლოკს, ჰობს, მონტესკეს და ასე შემდეგ, ხვდები რომ ეს არის ძალიან კარგი საინტერესო პროფესია, სწავლის მუღამსაც იჭერ და მოხდა ისე რომ სწავლის პერიოდის განმავლობაში სტიპენდიანტიც ვიყავი, შემდეგ წითელი დიპლომით დავამთავრე და ეს ყველაფერი გადამდგმები ნაბიჯიგითკენ რომ ისევ სოციალური მეცნიერებების სამაგისტრო პროგრამაზე მესწავლა, თუმცა დღეს რომ მკითხოთ და ამაზე ძალიან ბევრს საუბრობ, ერთადერთი ღირებული რაც შეიძლება ადამიანმა და ახალგაზრდა მცხოვრებაში ისწავლოს არის სოფლის მეურნეობა. Ну, განსაკუთრებით თუ მეღვინეობაზეა საუბარი, ეს ახალგაზრდა და ეს ადამიანი ჩემი შემოქმედების წყარო ხდება ხოლმე, იმიტომ რომ სულ მასთან მინდება საუბარი იმის შესახებ თუ რა კარგია სოფლის მეურნეობის შესწავლა. Და ეს მართლაც ასეა, იწარმოგიდგენთ ერთი კარგი ვეტერინარი, რომელიც ამთავრებს უნივერსიტეტს. მიდის მერე თავის რეგიონში ან თავის სოფელში, სადაც ცხოვრება ძალიან უხარია და ცხოვრობს ძალიან მშვიდად და წყნარად. არც სამსახურის პოვნა უჭირს და არც ხელფასზე არ შეიძლება დაიწოწნოს, იმიტომ რომ მაგალითად გვახსოვს ძროხა ავად რომ გაგვიხდა, სულ ერთი ნემსის გაკეთებაში 70 ლარი გადავიხადეთ და დამერწმებით რომ ხა ერთი ნემსის გაკეთებაში 70 ლარი საკმაოდ ესეთი კარგი შემოსავალი უნდა იყოს, ამიტომ ხანდახან ეს ვფიქრობ ხოლმე რომ პროფესია საკმაოდ არასწორად დავირჩიე, მაგრამ მაინც ბედნიერია იმით რომ სწორედ ამ გამოვლილმა მანძილმა და დრომ დამენახა თუ რა შეიძლება იყოს ყველაზე მეტად ღირებული და დამენახა ის რომ გვიან არაზოს არ არის დაიწყო სწავლა ხელახლა. არის რაღაცები, რასაც ნანობ იმასთან ერთად რომ სწორედ არავის შე პროფესია, მაგალითად ნანობ იმას რომ ხშირად არ ვარ ხოლმე ოპჩაში, ნანობ რომ აი ბებიას და ბაბუას ხშირად ვერ ვესაუბრები, როცა ვიცი მათ ჩემი ხმა როგორ უხარიათ და განსაკუთრებით როგორ უხარიათ ჩემი დანახვა, ჩემთან საუბარი, თუმცა ამ ყველაფერს მალე გამოვასწორებ, მაგრამ როდესაც უკვირდები როგორ გადმოვედი თქვათ თბილისში საცხოვრება და როგორ დაიწყო ეს პროცესები, მინდა გითხრათ რომ ეს იყო საკმაოდ რთული იმიტომ რომ მე ვწყდებოდი სრულიად ჩემს ეს კომფორტულ გარემოს, მივიდიოდი სადღაც დიდ ქალაქში, უნდა გამეკეთებინა ფულის მენეჯმენტი, რაც აქამდე საერთოდ რისი გამოცდილება საერთოდ არ მქონდა, იმიტომ რომ ნუ ოფჩაში ერთი პატარა მაღაზია კი გვაქვს, მაგრამ იმის გარდა არსად არ მიშვებდნენ ხოლმე რამის საყილად, სულ დედა და мама აგوارებდნენ ეს საკითხებს. თუმცა ფული არ იყო ერთადერთი გამოწვევა და პრობლემა, რაც სოფლიდან დიდ ქალაქში ჩასულ პატარა გოგოს შეიძლება ქონოდა და ეს გამოწვევები იყო მაგალითად ჩამეცვა ისე, როგორც კარგ მოწესრიგებულ თბილისელ გოგოს შეშვენის, გამეკეთებინა მაკიაჟი, ნუ რისი ექსპერტიც ახლაც არ ვარ, მაგრამ რაღაცები გამომდის ხოლმე და ასევე პრობლემა იყო შეიძლება გაგიცინოთ, მაგრამ ის რომ ქუჩაში გადასვლისას უნდა გეყურებინა შუქნიშნის ფერები როგორ იცვლებოდა და ამ ფერების ცვლილებით უნდა მიმხვდარიყავი როდის გადასულიყავი და მახსოვს აი როგორ გიძგერს ხოლმე გული მაშინ როცა ამას არ ხარ შეჩეული და როგორ ელოდები 6-7 6-5-4 აი წამების გასვლას რომ გადახვიდე ქუჩაზე. არც ის არის მარტივი რომ მეტროში შეაღწიო მეტროს ვაგონში, იმიტომ რომ სულ რამდენიმე წამით ჩერდება ეს მეტრო, რამდენიმე წამით იღება კარი და შემდგომ მოახდინა ის კონცენტრირება რომ ესე შეხვიდე ამ მეტროში და გგონია რომ ეს არ გამოგივა პირველად, მაგრამ
მინდა გითხრათ რომ აი რამდენიმე თვის მერე მივხვდი რომ სულ ძალიან არის რთული იცხოვრო ქალაქში და ყველა ის წესი რომელიც ქალაქში ცხოვრებას ჭირდება ძალიან ადვილი შესაძვისებელია და აი ამაზე იმიტომ მინდა საუბარი რომ დღეს ბევრი ადამიანი მეკითხება აი როგორ ცხოვრობ ოფჩაში როგორია სოფელში ცხოვრება რა არის კარგი და ალბათ ამ ადამიანებსაც ისევე შინიათ სოფელში ცხოვრების და სოფელში წასვლის როგორიც მე როდესაც არ მქონდა საერთოდ ამის გამოცდილება და არასოდეს განსაკუთრებული შეხება არ მქონია და მინდა გითხრათ რომ დღეს მე უკვე ბაიას ღვინის ბრენდი მაქვს და დღეს მე უკვე ძალიან ბედნიერი ვარ რომ შემიძლია ეს ყველაფერი გავაკეთო და გავაკეთო ისე რომ თან ძალიან ბევრი ადამიანის მოწონდეს. აი მაგალითად წარმოიდგინეთ, როდესაც მაგალითად ბრიტანეთში მივდიოდი სავიზო, როდესაც ბრიტანეთში მივდიოდი საბაჟო პუნქტში გასვლისას, მეკითხებოდნენ რა იყო ჩემი ვიზიტის მიზეზი და ესე როდესაც ამაყად პასუხობ რომ უელსის მთავრობის მიწვევით უნდა წახვიდე და ფერმერებს გაუზიარო შენი გამოცდილება პატარა საქართველოდან. თავისუფლად გიშვებენ საზღვარზე და თავისუფლად ესე თქვა შედიხარ სულეთ სრულეთ სხვა ქვეყანაში და ხანდახან ესე პარალელურ სამყაროში ვარ ხოლმე იმიტომ რომ მაგალითად ახლა ბრიუსელში რომ ხარ მეწარმეობის კონფერენციაზე ევროკომისიის შენობაში და ვიღაცას ესაუბრები და თხოვ სავიზიტო ბარათს იმისთვის რომ მე ინფორმაციები გაცვალოთ სამომავლო ურთიერთობისთვის და ამ დროს იხსენებ რომ ხარ პატარა გოგო ერთი სოფელი პატარა გოგო ოფჩიდან ძალიან მეცინება ხოლმე, მაგრამ ვცდილობ რომ არ შევიმჩნიო და აი ამ ყველაფერზე არ გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ეს სერიოზული საქმეანი გამოცდილებით ახსავს ეთვალები საჭიროა და ამ შეხვედრებს ჭირდება ხოლმე. თბილისი არის ძალიან დიდი ქალაქი და სავსე შესაძლებლობებით, მაგალითად ახლა სტუდენტისთვის უამრავი შესაძლებლობა არსებობს. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე კარგი არის ის, რომ 20 თეთრად შეგიძლია იმგზავრო საზოგადოებრივი ტრანსპორტით და დამერწმუნეთ, ნუ ძალიან რთული ამ ყველაფერზე უარის თქმა. და ამასთან უნდა აღნიშნო, რომ აქ ცხოვრობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ყველაფერში გეხმარებიან. მაგალითად არიან ადამიანები, რომლებიც სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრ რამეს აკეთებენ, მაგალითად ღვინის კლუბი ფერმერთა ასოციაცია, რომლის აქტიური წევრიც ვარ და მახსოვს ერთხელ, როდესაც პირველად აი ღვინის კლუბის შეხვედრებზე მივედი, სულ რაღაც 3-მდე ქალი იყო 50 მამაკაც შორის ამ შეხვედრაზე და მათ შორის ყველაზე პატარა მე ვიყავი, მაგრამ აღმოჩნდა რომ დღეს უკვე ძალიან კარგი მეგობრები ვართ და ასაკი და გენდერული ის თქვა საკითხები სულად არ წყვეტს ადამიანის მეგობრობას, როდესაც ესეთი საინტერესო თემა გაქვს დამაკავშირებლად. და მინდა გითხრათ, რომ ასევე ერთი სასაცილო შემთხვევა დამიმართა ჩემს ერთ-ერთ მეგობარს, თან დავიწყეთ საუბარი ღვინის შესახებ, შემდეგ გადავინაცვლოთ მის ღვინის მარანში, რომელიც მიწისქვეშ იყო და ძალიან ბედნიერად საუბრობდით, ჩემი ღვინები გავსნიჯეთ მისით და დაახლოებით 3-4 საათის შემდეგ აღმოაჩინე, რომ ამ მარანში მობილური არ იჭერდა და ნახევარი თბილისი მეძებდა, მეძებდნენ მშობლები, მეგობრები და ისეთი ადამიანები, რომლებთანაც წინაშეც მოწიწებაც გამოჩნდა, იმიტომ რომ ნუ ეხა ძალიან კარგად არ ვიცნობდა. როდესაც ამ ადამიანებს ხვდებოდი, მეუბნებოდნენ რომ ბაია, შენ თუ ეხლა დაიკარგე, ჩვენ უკვე გვეცოდინება რომელიმე ღვინის მარანში ხარ და ღვინოს წრუპავო და აღარ შეგვეშინდებაო მოკლეთო. იცით, როდესაც ვუყურებ ხოლმე, სამუშაო გამოცდილებაც მქონია და როდესაც ვუყურებ ხოლმე რომ სულ რაღაცა ერთი წლის განმავლობაში ორი კვირის შვებულების აღება შეგიძლია, ეს ალბათ ჩემთვის პირადად ტრაგედია, მაგრამ ადამიანები ესე ბედნიერად ცხოვრობენ. და როდესაც ეს ორი კვირა გაქვს თავისუფალი დრო, შეუძლებელია რომ სადღაც თქვა გურიის რომელიმე პატარა სოფელში შენ სახლში ჩახვიდე, იზრუნო იმაზე რომ ეს სახლი კეთილად მოაწყო იმისთვის რომ შენი შვილები ან თუნდაც შენ ამ სახლში იცხოვრო და ალბათ ეს არის იმის მიზეზი რომ ხშირად ზაფხულში ჩვენი სოფლები აღარ ისება ხოლმე ეს თქვა ქალაქელი დამსვენებლებით და ამ სოფლებიდან წასული ადამიანებით, თუმცა მე მათ მესმის, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ორი კვირა ძალიან ცოტაა და ჯობს რომ თქვათ კურორტზე წაიყვანო ბავშვები, ვიდრე ალაგებინო ეზო მთელი ორი კვირის განმავლობაში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მე ძალიან ბევრი დიდი მხარდაჭერა დავინახე ადამიანებისგან და მინდა გითხრათ, რომ დღეს სოფელში ცხოვრება სრულიად არ არის რთული.
მაგალითად ამასთანაც ამერიკის საელჩოს ერთ-ერთი შეხვედრაზე საელჩოს ამერიკელი თანამშრომელი მიყვებოდა იმის შესახებ, რომ თვითონ ერთ-ერთ ფერმაში გაიზარდა, სადაც TV-ს შეგროვებაზე და მის შეკრაზე იყო მთელი ბავშვობა მიძღვნილი ჰქონდა ამ საქმისთვის და ამბობდა, რომ მას ყავს პატარა გოგონა, რომელსაც უნდა რომ გააცნოს სოფლის საქმე და უნდა რომ ეს მისი შვილიც რაღაცა ესეც გარემოში გაიზარდოს და როდესაც სავიზიტო ბარათს მაძლევდა, მითხრა რომ უკან მიმეწერა, რომ ის იყო კარგი მუშა და ეს იმას ნიშნავდა, რომ შემოდგომაზე რთველზე არ გამომრჩენოდა მისთვის იმეილის მიწერა, რომ აი ხლა მაგალითად ხუთ შაბათს გელოდებით შვილთან ერთად რთველზე ჩამოდით. და მე მინდა გითხრათ, რომ ბევრი რამე უკვე ისეთი ცვლილება მოხდა, რაც მე მაფიქრებინებს იმაზე, რომ საფოსი ცხოვრება სულადაც არ არის ცუდი, პირიქით. მე ყველაზე ბედნიერი იქ ვარ. და ჩემი ბევრი მეგობარი უკვე ზაფხულზე თუ შემოდგომაზე აპირებს, რომ ჩამოვიდეს რთელში, მიიღოს მონაწილეობა და მოგვეხმაროს და ძალიან ბევრს აინტერესებს, როგორ იწურება ღვინო, როგორია საფოსში ცხოვრება და ეს მე მიხარია, იმიტომ რომ მათ აუცილებლად დავპატიჟებ და ცხელ ხაჭაპურებსაც გამოვუცხობ. და მე მინდა გკითხოთ თქვენ, ჩამოხვალთ თქვენ ოფჩაში რთველზე და მიიღებთ ამ გამოწვევას, რომ დაინახოთ როგორია სოფლის ცხოვრება და როგორ ცხოვრობთ ჩვეულებრივი ფერმერები ოფჩაში. დიდი მადლობა.